When the word Metzgers has a chenimus mena, so she gives lead radio snob the FM otmos the tramity. Vano Merabishwilis, Pedagogebtan, Shehodris, Dros, Kalbatons, Fizikurad, Gaustorden, Shinagan, Sakmeta, Ministry, Kaspis, Rayonshi, Sajaro, Mohelebs, the Skolis, Pedagogebs, Gushin, Shehta, Dahurul, Shehodraze, Shesla, Koalicia, Kartuli, Ocnobis, Rayonuli, Ofisis, Khemzgwanelma, Sada, Isgamut, Kalkan, Alisamsa, Huli, Supras, Mamas, Fizikuri, Shorat, Opamiakin. Კანალის სამსახურის უფროსი შეხვედრის ბოლომდე შესასვლელ კართან იდგა. ქალბატონი, რომელსაც მიუდარ ჩხარტიშვილმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა შინაგან საქმეთა მინისტრთან შესვლას ცდილობდა. მაინტერესებდა რატო იყო შეხვედრა საჯარო მოხელეებთან. მთლიანად მთელი კასპის რაიონის მასშტაბით მოხდა მათი მობილიზება და წინასწარი სიებით მოხდა ხალხის მიყვანა. Ამან გამოიწვია ძალიან დიდი ინტერესი. Წყალკანალის სამსახურის უფროსთან დაკავშირება ვერ შევძელით. დასარალებულის განცხადებით ნოდარ ჩხარტიშვილი ამ თანამდებობაზე ძმის კანონიერი ქურდის დამსახურებით დანიშნეს. Საკონტროლებს, კასპში იმჯგუფებს, ვინც უშალოდ მონაწილეობს მუქარაზე, დარბევაზე, ხალხის დაშინებაზე. Ანუ ეს ადამიანი არის პატა ჩხარტიშვილის ძმა, რომელიც არის ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი. Грузинского злодея в законе Пхата Чхартишвили на призвойской принц. Украинул медиис информацит Пхата Чхартишвили Украинеши наркотикების წარმოების შენახვისა და შესყიდვის გამო დაიჭირეს. Картлиჯის მიერ მოპოვებული ინფორმაციით შეხვედრაზე მისულ საზოგადოებას სამსახურს და გზის დაგებას დაპირდნენ. თუმცა საჯარო მოხელეები ამას უარყოფენ და აღნიშნავენ, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის დახურული სხდომა იყო. პარტიის დახურული სხდომის ჩატარებას უარყოფენ კასპში ნაციონალური მოძრაობის ერთადერთი штаბის წევრები. Da guidastros ro gushin iqo natsionaluri mozdraobis shekrebeda tken ara gakvt informatsia vano merabishvili iqo chamosuli da Ratipis shekhvedra chatarda kaspis kulturis sakhlshi verts adgilobrivi municipalitetisgan ver gaviget municipalitetis artsetsma tanamshromelma chventan gasaubreba arisurva